Kremlin მზადარის გამოაქვეყნოს სტენოგრამა, სადაც ბელორუსის პრეზიდენტი ალექსანდრ ლუკაშენკო აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის აღიარების პირობას თებს. Ამის შესახებ განცხადება რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწე სერგეი პრიხოტკომ გააკეთა. Მისივე თქმით, ის ლუკაშენკოს სხვა მოსაზრებებსაც გამოაქვეყნებს, რომელიც არამარტო ბელორუსის, არამედ საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც საინტერესო იქნება. Kremlin-ის ბრალდებებს ბელორუსის პრეზიდენტი პასუხობს, მისი თქმით, მას არასწორად გაუგეს. Მე განვაცხადე, რომ ბელორუსისთვის პრობლემას არ წარმოადგენს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარება, თუმცა ჩამოთვალე ყველა პრობლემა რომელიც ბელორუსს შესაძლოა ამ ფაქტიდან გამომდინარე ევროკავშირის ამერიკის შეერთებული შტატებისა და დსთ-ს მხრიდან შექმნოდა და ვკითხე რუსეთის პრეზიდენტს არის თუ არა მოსკოვი მზად მინსკს ამ პრობლემების დაძლევაში დაეხმაროს თუმცა რუსეთი უძლური აღმოჩნდა ან რუსეთის ხელისუფლებამ არის რვა იმ შედეგების ლიკვიდაცია რომელიც ასეთ შემთხვევაში შესაძლოა ბელორუსისთვის წარმოქმნილიყო განაცხადა ლუკაშენკო რუსეთმა ატომური ენერგიის განვითარებასთან დაკავშირებით ირანთან ხელმოწერილი შეთანხმების განახლების გადაწყვეტილება მიიღო. Ურანის საწვავი, რომლის გადატანაში მონაწილეობას რუსული მხარეც მიიღებს, ბუშირის რეაქტორში 21 აგვისტოს ჩაითვირთება. Შეერთებული შტატები რუსეთის ამ გადაწყვეტილებას თეირანისთვის არასწორ გზამილად აფასებს. Ირანის ქალაქ ბუშირში რუსეთის დახმარებით ატომური მარაგის დამუშავება ქვეყნის ელექტროენერგიის მარაგს 500 მეგავოლტით გაზრდის. Ირანის ატომური სააგენტოს ლიდერმა ამის შესახებ კომენტარი მას შემდეგ გააკეთა, რაც რუსეთმა ირანთან ატომურ ენერგიასთან დაკავშირებით ხელმოწერილი შეთანხმების განახლების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. დიმიტრი მედვედევის ეს გადაწყვეტილება თეირანს დახმარებას გაუწევს, რადგან შეერთებული შტატების მიერ ინიცირებული სანქციები ისლამურ სახელმწიფოს ატომურ არსენალთან დაკავშირებული საქმიანობის შეწყვეტას მოითხოვს. Ურანის საწვავი, რომლის გადატანაში მონაწილეობას რუსული მხარეც მიიღებს, ბუშირის რეაქტორში 21 აგვისტოს ჩაიტვირთება. Პროცესი დაახლოებით ერთი თვის მანძილზე გაგრძელდება და გამომუშავებული ელექტროენერგიის ნაწილი ირანულ ქალაქებში გადანაწილდება. Რუსეთმა მშენებლობის შესახებ 1 მილიონიან კონტრაქტს ხელი ჯერ კიდევ 1995 წელს მოაწერა. Მაშინ პროექტის განხორციელება რამდენიმე წლით გადაიდო. მოსკოვი ამის მიზეზად სხვადასხვა ტექნიკურ მიზეზებს ასახელებდა. ვაშინგტონმა თავდაპირველად რუსეთის პროექტში მონაწილეობა გააკრიტიკა, თუმცა შტატებმა კრიტიკა რუსეთის მხრიდან 2006 წელს გაეროს უშიშროების საბჭოში სანქციებისადმი მხარდაჭერის პირობის მიღების სანაცვლოდ შეწყვიტა. Გაეროს არც ერთ სანქციაში ბუშირის შესახებ საუბარი არ ყოფილა. Ირანის განცხადებით საერთაშორისო ატომური სააგენტოს ექსპერტებს შესაძლებლობა ექნებათ დაამტკიცონ, რომ ატომურ ენერგიას მხოლოდ ელექტროენერგიის საწარმოებლად გამოიყენებენ. Შეერთებული შტატები რუსეთის ამ გადაწყვეტილებას თეირანისთვის არასწორ გზავნილად აფასებს, რადგან ვაშინგტონი თეირანის პოლიტიკურ და ეკონომიკურ იზოლაციას ცდილობს. Ბოლო დღეღამის განმავლობაში რუსეთში ხანძარი შედარებით შესუსტა. Ხანძარი 8000 ჰექტარამდე ტერიტორიაზე შემცირდა და ამ დროისთვის 56000 ჰექტარზეა გავრცელებული. Ხანძრის კერების რაოდენობა კი 505-ში ადგენს. სიტუაცია გაუმჯობეს და მოსკოვის შემოგარენშიც მოქმედი ხანძრების მოცულობა 84 ჰექტარამდე შემცირდა. ამ დროისთვის ყველაზე პრობლემურ მხარად ნიჟეგოროდი რჩება, სადაც ხანძრის 73 მოქმედი კერა. თუმცა ხანძრის საერთო მოცულობა 10 ჰექტარამდე შემცირდა. გასული დღეღამის განმავლობაში რუსეთის საგანგებო სიტუაცია და სამსახურის ვერტმფრენებმა ხანძრის ჩასაქრობად 96 ფრენა განახორციელა. Პორტუგალიაში ხანძარი ქვეყნის რამდენიმე რეგიონში გავრცელდა. ხანძარმა საფრთხე პრეზიდენტის სასახლესა და ქვეყნის ეროვნულ პარკსაც შეუქმნა. ქვეყნის პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა დაგეგმილი ვიზიტები გადადეს. ადგილობრივი საგამოძიებო სამსახურები ხანძრის გაჩენაში მეცხვარეებს ადანაშაულებენ. ამ დროისთვის 15 მეცხვარე უკვე დაკავებულია. ხანძრის ჩაქრობას 800 მეხანძრე, 260 ტექნიკა და 20 სამხედრო ვერტმფრენი ცდილობს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის ადგილზე მეჩეთის აშენებას მხარს უჭერს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა 11 სექტემბრის ტერორისტული აქტის ადგილზე ისლამური კულტურული ცენტრის მშენებლობის შესახებ საკუთარი მოსაზრება პირველად გამოთქვა, რასაც ნიუ-იორკის მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა. ისინი მიიჩნევენ, რომ მეჩეთის დანახვა 11 სექტემბერს დაღუპულთა ნათესავების ტრამვირებას გამოიწვევს. პროექტის მხარდამჭერები, რომელთა შორის ნიუ-იორკის მერი მაიკლ ბლუმბერგიც არიან, მიიჩნევენ, რომ ისლამური კულტურული ცენტრი მუსულმანების ტერორიზმისადმი მტრობის სიმბოლოდ იქცევა. Იმ ადგილას, სადაც ერთ დროს მსოფლიოში ყველაზე მაღალი ცათამბჯენები იდგა, რამდენიმე წელიწადში მუსლიმური სოფელი დაიკავებს. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მუსლიმანებს 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის ადგილზე მეჩეთის მშენებლობის უფლება მისცა. ბარაკ ობამამ ეს გადაწყვეტილება შეერთებული შტატების დამფუძნებელი პრინციპებიდან გამომდინარე მიიღო. As a citizen and as president, როგორც ერთ-ერთი მოქალაქე და შეერთებული შტატების პრეზიდენტი, წამს, რომ მუსლიმებსაც აქვთ უფლება საკუთარ რელიგიას მისდიონ, რომელ ქვეყანაშიც არ უნდა იყვნენ ისინი. ეს ამერიკაა და ჩვენი ვალდებულება, და ვიცვათ, რელიგიის თავისუფლება შეურყეველი უნდა დარჩეს.
ეს განცხადება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში. ისლამის წმინდათვის რამადანის დაწყებისადმი მიძღვნილი სადილის შემდეგ გააკეთა. ცოტათი ადრე ისლამური ცენტრის მშენებლობის იდეა იმ ადგილას, სადაც 2001 წლის 11 სექტემბერს 3000 ადამიანი დაიღუპა ქვეყნის სამყარო რესპუბლიკელებმა, მათ შორის არაბელებმაც გააპროტესტა. ამჯერად ეს საკითხი შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თავად გადაწყვიტა. სანამ მოსახლეობა იმის მტკიცებაშია, რომ ცათამბრჯენების ადგილი წმინდა ადგილად უნდა დარჩეს, ობამა აცხადებს, რომ ამ ადგილას დაღუპულების პატივსაცემად საუკეთესო გადაწყვეტილება ამერიკული ფასეულობების დაცვა იქნება. Let us also remember who we're fighting against. ჩვენ შეგვიძლია არა მარტო უბრალოდ ტოლერანტულები ვიყოთ, არამედ პატივი ვცეთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენგან რადიკალურად განსხვავებულნი არიან. გავიხსენოთ, ვინ გვებრძოდა ჩვენ და ვის ვებრძვით ახლა. ჩვენი მტრები რელიგიას პატივს არცემენ. ალ-ქაიდა არა ისლამის, არამედ ისლამის დამახინჯების შედეგია. ობამას წინადადებას თავად ნიუ-იორკის მერიც მიესალმა, მაიკ ბლუმბერგი მეჩეთის მშენებლობის იდეას, როგორც რელიგიის თავისუფლების დაცვის ერთ-ერთ გამოხატულებას მხარს უჭერს. შეერთებული შტატების მეოთხე ბრიგადის სამხედროებმა ბაღდადი უკვე დატოვეს. ამერიკელი ჯარისკაცები სამშობლოში დასაბრუნებლად ემზადებიან. სამხედროების ერაყიდან გასვლა შეერთებული შტატების პრეზიდენტის გადაწყვეტილების შემდეგ დაიწყო. ბარაკ ობამას გეგმის მიხედვით 50,000-მა სამხედრო ერაყის ტერიტორია აგვისტოს ბოლომდე უნდა დატოვოს. ერაყის შტატების გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ ქვეყნის სამხედრო ძალები უსაფრთხოების უზრუნველყოფას მარტო ვერ შეძლებენ. ერაყის დედაქალაქში ჯარისკაცების გამოსვლამდე რამდენიმე წუთით ადრე სამი აფეთქება მოხდა, შედეგად კი 14 მშვიდობიანი მოქალაქე. პაკისტანი დამოუკიდებლობის დღეს ბუნებრივი სტიქიის პირობებში ხვდება. ქვეყანაში 14 აგვისტო დაგეგმილი ყველასაზე იმღონისება გაუქმდა. მთავრობის წევრები დაზარალებულ რეგიონებში რჩებიან. პაკისტანმა დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა 1947 წლის 14 აგვისტოს მოიპოვა. პაკისტანი დამოუკიდებლობის დღეს მილიონობით უსახლკაროდ დარჩენილი მოსახლის დანგრეული ეკონომიკისა და არასტაბილური პოლიტიკური ვითარების პირობებში შეხვდა. ოფიციალურმა პირებმა 14 აგვისტოს დაგეგმილი საზეიმო ცერემონიები გააუქმეს. პაკისტანმა დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა 1947 წლის 14 აგვისტოს მოიპოვა. თუმცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა იუსუფ რაზა გილანმა ეროვნული დროშის აწევის ცერემონიაში მონაწილეობა მაინც მიიღო. მთავრობის წევრებმა ბოლო რამდენიმე კვირა დაზარალებულ რეგიონებში ზარალის დაცვლაში გაატარეს. პაკისტანის მოსახლეობა წყალდიდობის შემდეგ ეპიდემიამ შეუტია. ჩრდილო-დასავლეთ რეგიონებში ქოლერა გავრცელდა. ბუნებრივმა სტიქიამ სულ 14 მილიონი მოსახლე დააზარალა, რაც მთელი ქვეყნის მოსახლეობის 8%-ია. გადაუღებელი წვიმების შემდეგ წყალდიდობა და მეწყერი თავდაპირველად ქვეყნის მთიან რეგიონებში დაიწყო, მოგვიანებით კი სამხრეთისკენ გადაინაცვლა. ჩემი სახლი მთლიანად დაინგრა, თავშესაფარი არსად მოქვს, არც საკვები და არც ჩასაცმელი არ გაგვაჩნია. სამხრეთ პაკისტანში მდინარე ინდუსში წყლის დონე ჩვეულზომას რამდენიმე მეტრით აჭარბებს. უსახლკაროდ დარჩენილი მოსახლეობის ნაწილი ღამეებს ტალახიან კარვებში ატარებს, ნაწილი კი ღია ცისქვეშ ათევს. გაერო პაკისტანის დასახმარებლად საერთაშორისო საზოგადოებას 460 მილიონი დოლარი დახმარებისკენ მოუწოდა, თუმცა ცენტრალური აზიის ქვეყანას აღსადგენად მილიარდობით დოლარი დასჭირდება. მიწისძვრის შედეგად დაზარალებული ჰაიტი მანგოს ექსპორტით ყოველწლიურად 90 მილიონ დოლარს მიიღებს. მანგოს პლანტაციების გაშენების იდეით შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტი ჯორჯ ბუში გამოვიდა. კლინტონი ბუშის დახმარების ფონდი კუნძულზე მანგოს პლანტაციების გასავითარებლად 500,000 ამერიკულ დოლარს გამოყოფს. ჰაიტის მანგოს წარმოების განვითარებაში კოკა-კოლაც დაეხმარება. მიწისძვრის შედეგად დაზარალებულმა დასავლეთ ნახევარსფეროს ყველაზე ღარიბმა სახელმწიფომ შესაძლოა დანაკარგი მანგოს ექსპორტით აინაზღაუროს. ჰაიტიზე მანგოს წარმოების მხარდაჭერის ინიციატივით შეერთებული შტატების 53 პრეზიდენტი ჯორჯ ბუში გამოვიდა. ბუშის განცხადებით ხილის ექსპორტმა ქვეყანაში ყოველწლიურად 90 მილიონი დოლარი უნდა შემოიტანოს. მანგო მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ხილად მიიჩნევა, განსაკუთრებით ევროპასა და ამერიკაში. თუმცა ჰაიტისთვის მანგომ უფრო დიდი მნიშვნელობა შეიძინა. მანგო ქვეყნის ახლად გაჩენილი პოტენციალის ერთგვარი სიმბოლო გახდა. თუმცა ჰაიტიზე ფერმერები მაინც დიდ წინააღმდეგობებს აწყდებიან. რალფ პერი მანგოს პლანტაციების მფლობელია. ის აცხადებს, რომ შეერთებულ შტატებში გატანის დროს პრობლემები ხშირად ექმნებათ. გასულ წელს 30%-ით ნაკლები მოსავალი მოგვივიდა. წელს 12 იანვრის მიწისძვრის შემდეგ არ მეგონა თუ გადარჩებოდით. მოსავალზე არავინ ფიქრობდა. ბედნიერი ვარ, რომ ამ ბიზნესს ყურადღება მიაქციეს და შესაძლოა მომავალ წელს მაჩვენებელი გაცილებით მეტი იყოს. ფერმერი იოსებ მედიზი დარწმუნებულია, რომ ჰაიტის ეკონომიკას მანგოს ექსპორტი აყვავებს. ეს ჩვენ საშუალებას მოგცემს, ეგრეთ წოდებული დიდი ამერიკული დოლარი ჩვენს ქვეყანაში შემოვიტანოთ.
კიდევ ერთ პრობლემას ტრანსპორტირება წარმოადგენს. სატრანსპორტო გზები ჰაიტიზე მანგოს უსაფრთხო გადატანის საშუალებას არ იძლევა. ჰაიტის გზები ჯერ კიდევ მიწისძვრამდე მძიმე მდგომარეობაში იყო. 7 ბალიანმა მიწისძვრამ კი გადასაადგილებელი საშუალებები მთლიანად მოშალა. კლინტონი ბუშის დახმარების ფონდი კუნძულზე მანგოს პლანტაციების განსავითარებლად $500,000 გამოყოფს. ჰაიტის მანგოს წარმოების განვითარებაში კოკა-კოლაც დაეხმარება. კომპანია ამ საქმეში $3.5 მილიონს ჩადებს. ამასთან ერთად მიწისძვრის დაზარალებულ ქვეყანაზე ამერიკის განვითარების ბანკიც იზრუნებს. პროექტის ფარგლებში დასავლეთ ნახევარსფეროს ყველაზე ღარიბ სახელმწიფოში მანგოს ახალი პლანტაციები გაშენდება.